ბედნიერების მარადიულობა. საკუთარი თავის გამუდმებულ მაძიებლობაში ჩაძირულ ადამიანებს მუგეშად ევლინება მადლმოსილების ფასდაუდებელი განძი. სულის ფანჯარა როდესაც ღიაა, მზის სხივი ადვილად აღწევს მასში და გარდაუვალი ხდება მისი ბუნებრივი გათბობა და გაჩირაღდნება. ნათელში დავანებულ არსს ეუცხოება ბოროტის უნაყოფო შრომა. არაფერია იმაზე მშვენიერი, როდესაც სამზეოზე გამოეფინება ნეტარების უღრმესი გამოვლინებანი. სიყვარული ასაზრდოებს ჭეშმარიტების მარადიულ განცდას. დასეტყვილ ხეებს წესს აუგებს დედაბუნება. ჭეშმარიტი დაბადება სულის ვრცელ და დაუოკებელ წადილს, იყოს თავისუფალი, ხორცს ასხამს და სიწმინდით ამკობს. მარადისობა უხილავი საგანძურია, რომელიც დროის მარწუხებს უმოწყალოდ ამსხვრევს. ყველა ილუზია ცირკულარულია და ადრე თუ გვიან განმეორებადი. ყველა ჩვენი ფიქრი თუ განზრახვა, ოდესღაც სხვა ადამიანის გონებაშიც ყოფილა და არაერთხელ გადამუშავებულა და ინტერპრეტირებულა. შემდეგ კი გამოხატულა ყოფიერებაში. მარადისობა კი ერთადერთია, რომელიც გვთავაზობს ახალ გამოცდილებას, ახალ აღქმას, ირაციონალურ ყოფას და ჰორიზონტის მიღმა ხედვის შესაძლებლობას. განზომილებათა შრეებში ჩაკარგვის სანაცვლოდ ჩვენ მივიღებთ ახალი სიცოცხლის რუკას, რომელსაც გუმანით ვიგრძნობთ და ტელეპათიურად ამოვიკითხავთ. სულ დაბორკილი ქაოსიდან ვერ იშვება მხსნელი. სემანტიკურ ბოდვაში იძირება ყოველი მომდევნო უძილო ღამე. ქანს გაწყვეტილი ყოფიერების ანაგრამა ამოუხსნელ საიდუმლოებებს კიდევ უფრო აბუნდოვანებს. სინდისის არტეფაქტებს ამაოდ დაეძებ. ბუნებითად დამახინჯებულ პლანეტაზე დღითი დღე გაუსაძლისი ხდება სუნთქვა. თანამედროვეობის ფილტვები ვატიკანის დალუქულ საცავებს ემსგავსებიან. ფიქრის გორაზე ჩამომჯდარი მხდალი ხელოვანი უსასრულობას უიმედოდ გაჰყურებს. მინდორში ლაღად დარბიან უცოდველი ხბოები. სულის დაუოკებელი ყიჟინა აყრუებს ღარიბი ბავშვებით გარემოცულ არემარეს. მტქნარებით კვდება სიზარმაცის ბინდში ჩაკარგული არარაობა. აბსოლუტური ბედნიერება მარადისობაში მყოფობს და ამ მყოფადში მხოლოდ შენ იაზრებ და აცნობიერებ, რომ ყველაფერს, რაც შენს ირგვლივაა, სრულფასოვნად აკონტროლებ და ინთქმება ბნელში ყველაფერი ის, რაც ოდესღაც გიწამლავდა გულსა და გონებას. ბედნიერება მარადიულია, ისევე როგორც ღმერთი. 18.05.2025 წელი. ირაკლი ფილალეტა.